როგორც მიაგნოს ამ ჩვენი ორგანიზაციის ოფიციალურ როგორც მე მინდა როგორც მედიის უკაცრავად მედიასთან დაახლოებული და მისაც ასეთი მიგნებები აკეთებინოს მედიამ ამომრჩეველს ამხილოს პოლიტიკოსი ცრუ დაპირებაში და ამ გამიმართულებით გამოყო რა თქმა უნდა ფაქტ-ჩეკს რომელიც არის ძალიან კარგი პროექტი რომელიც ამოწმებს საჯარო ინფორმაციის და ზოგადად ხელმისაწვდომი ინფორმაციის საფუძველზე ყველა პოლიტიკოსის განცხადებას იქნება თუ დაპირებას ნაწილობრივ და რა თქმა უნდა მესამე პროექტი რომელიც მე ძალიან მომწონს და ბევრ ძალიან სასიკეთო თემაზე ამახვილებს ყურადღებას ეს არის მედია ჩეკერი რომელიც ამოწმებს თავად ჟურნალისტური